მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მომწერება ჩემს აპზე. დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ SPF-ის შესახებ. ახლა ჩემი ძველი გამომწერების რეაქცია. რა შეგვჭამა ამ გოგომ ამ თავისი SPF. დღეს გვექნება ძალიან ძალიან საინტერესო თემა, რას ნიშნავს თვითონ სიტყვა თუ შემოკლება SPF-ი და ის ციფრები, რომლებიც შეფუთვაზე აწერია. თუ მსგავსი თემები თქვენთვის საინტერესოა, მაშინ არ დაგავწყდეთ არხის გამოწერა და შეტყობინების ღილაკზე თითის დაჭერა, რომ არ შემდეგი ვიდეოები არ გამოტოვოთ ხოლმე. ახლა კი დავიწყოთ. რას ნიშნავს SPF-ი? Sun Protection Factor. გერმანულ ბრენდებზე შეიძლება ასევე შეხვდეთ LSF-ს. მზისგან დაცვის ფაქტორი. პირველი და მთავარი კითხვა არის ხოლმე, რამდენხანს შეიძლება მზეზე გაჩერება მას შემდეგ, რაც ერთხელ გამოვიყენებთ მზისგან დამცავს. სავარაუდო დრო, სანამ ჩვენი კანი დამწვრობას მიიღებს, მერყეობს 3 წუთიდან 90 წუთამდე და ეს დამოკიდებულია ჩვენი კანის ტიპზე. ანუ რამდენად ღია ფერის კანი გვაქვს და რამდენად იოლად შეიძლება მივიღოთ მზისგან დამწვრობა. ევროპაში ზაფხულში შუა დღის მზეზე ჩაატარეს ექსპერიმენტი, სადაც გამოყენებული იყო შემდეგი ფაქტორები. პირველი, ჩვენი კანის დაცვის უნარი, ანუ რამდენი წუთი შეგვიძლია გავჩერდეთ მზეზე ყოველგვარი დაცვის გარეშე, სანამ ჩვენი კანი მიიღებს დამწვრობას, ანუ ეს 3-დან 90 წუთამდე შუალედი. ამისთვის უნდა ვიცოდეთ აუცილებლად ჩვენი კანის ტიპი. ეს დრო წუთებში განსაზღვრული, ანუ მრავლდება მზისგან დამცავ ფაქტორზე, ანუ SPF-ზე, რომელიც აწერია შეფუთვას. მზისგან დამცავს, რომელსაც ვიყენებთ 15, 20, 25, 30 და ასე შემდეგ. ამ ნამრავლის შედეგად ვიღებთ დროს, თუ რამდენხანს შეგვიძლია გავჩერდეთ მზეზე ერთხელ გამოყენებული SPF-ის შემდეგ, სანამ ჩვენი კანი მიიღებს დამწვრობას. Ну, თქვათ რომ 3 წუთი მაქსიმუმ შუა დღის მწველზეზე, სანამ კანი გაწითლებას დაიწყებს. 30 გამრავლებული 3-ზე ვიღებთ 90. ანუ საათნახევარი არის ის დრო, როცა SPF-ით ამ კანის ტიპისთვის, რომელიც 3 წუთში, ანუ ძალიან ძალიან იოლად წითლდება და ძალიან ძალიან თეთრ კანთან გვაქვს საქმე, ერთხელ გამოყენებული SPF 30-ის შემდეგ, საათნახევარი შეიძლება გაჩერდეს მზეზე ისე, რომ კანის დამწვრობა არ მიიღოს. საათნახევრის შემდეგ პროდუქტი ისე უნდა განვახო. მაგრამ ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია აქ ვიცოდეთ ზუსტად ჩვენი კანის ტიპი. ანუ თუ ერთხელ დავტესტავთ რამდენ ხანში დაგვეწყება კანი, კარგი იდეა ნამდვილად არაა, ხო, დამეთანხმებით. ამიტომ აქ უკვე დერმატოლოგი გვჭირდება, ან ერთხელ უნდა გვქონდეს ასეთი მწარე გამოცდილება მიღებული, რომ ზუსტად ვიცოდეთ რამდენ ხანში იწყებს ჩვენი კანი ესეთ მწვრელ შუა დღის მზეზე გაწითლებას. შემდეგ მოდის ისეთი მნიშვნელოვანი ფაქტორები, როგორიცაა სად ვიმყოფებით. ექსპერიმენტი ჩატარდა შუა ევროპაში. თუ უფრო ეკვატორულ ზონაში ვართ, ან პოლუსზე ვართ, სადაც მაგალითად თოვლია, ან სანაპიროზე ვართ, სადაც წყალია და ეს მზის ამრეკლავი ფაქტორები ემატება და კიდევ უფრო ართულებს მდგომარეობას და კიდევ უფრო სწრაფად შეიძლება მივიღოთ მზის დამწვრობა, ეს ფაქტორები ამ ექსპერიმენტში სამწუხაროდ გათვალისწინებული არაა. მაგრამ ესაა ის, რასაც დღესდღეობით მსოფლიოში იყენებენ. მაგრამ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა. აქ საუბრობთ UVB სხივებზე, ანუ კანის დამწვრობაზე და არა UVA სხივებზე, ანუ A არის aging, კანის დაბერებისთვის, იმ ულტრაისფერი სხივების შესახებ, რომლებსაც თვალით ვერ ხედავთ, მაგრამ ფოტო დაბერებას იწვევს, კანის დალაქავებას იწვევს, პიგმენტაციას იწვევს და კანის დაბერებას იწვევს, ელასტიურობას და კოლაგენს აკარგვინებს სახისკანს. ამ თემაზე ექსპერიმენტის ჩატარება და ზუსტი დროის დადება, მაგალითად SPF 30-ის გამოყენებისას, საათნახევრის შემდეგ UVA სხივებისგან აღარ გიცავთ პროდუქტი, ძალიან რთული, რადგან როდესაც UVB-ს ეხება საქმე, ამ შემთხვევაში შეგვიძლია ზუსტად დავინახოთ კანი წითლდება, დამწვრობას ვიღებთ და რამოდენიმე საათის შემდეგ უკვე ვხედავთ შედეგს. მაგრამ როდესაც კანის დაბერებას და დალაქავებას ეხება საქმე, ამას სამწუხაროდ 1-2 საათში ან 1-2 თვეში ვერ ვხედავ. ხშირად წლებიც კი საჭირო, რომ UVA სხივებისგან მიღებული დაზიანება დავინახოთ სახისკანზე. ეს განსაკუთრებით შესამჩნევი ხდება ასაკის მატებასთან ერთად, როდესაც კანი დაბერებას იწყებს, ელასტიურობას კარგავს და ზოგადად დალაქავებისკენ იოლად ხდება მიდრეკილი. ასე დროს იჩენს ხოლმე თავს ყველა ის რუჯი, რომელიც ახალგაზრდობაში სანაპიროზე მზისგან დამცავის გარეშე მიგვიღია. შესაბამისად, UVA-ზე ასეთი ექსპერიმენტის ჩატარება და ზუსტი ციფრების თქმა, რა თქმა უნდა, შეუძლებელია. Ну, ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით. ამიტომ ეს ექსპერიმენტი და ეს დრო, რომელზეც ვსაუბრობთ, ეხება მხოლოდ UVB სხივებს, ანუ დამწვრობას.
რადგან როდესაც UVA-ის სხივებზე ვსაუბრობთ, საერთოდ არ არის საჭირო იყოს საფხული, იყოს შუა დღის მწველი მზე, შეიძლება იყოს ზამთარი, უბრალოდ ფანჯარასთან იჯდეთ და მაინც იღებთ UVA-ის სხივებს. ხშირად არის ხოლმე კითხვა, რომ ზაფხულში უფრო ხშირად უნდა გადავიტაროთ SPF-ი თუ ზამთარში. იცით რა? ჯერ ერთი, ზამთარში დღე უფრო მოკლეა, ბევრად უფრო გვიან თენდება და ბევრად უფრო ადრე ღამდება. შესაბამისად დროიდან გამომდინარე უფრო ნაკლებჯერ გვიწევს ხოლმე SPF-ის გადატარება, ვიდრე ზაფხულში, როცა 9 საათზე ღამდება. რა თქმა უნდა, ზაფხულში უფრო ხშირად გვიწევს SPF-ის გადატარება, ვიდრე ზამთარში. შემდეგი კითხვა არის ხოლმე, რომელი ჯობია, SPF 30 თუ SPF 50? ზაფხულში რომელი გამოვიყენო? მთავარი არის, რამდენად ხშირად ვიტარებთ ზისგან დამცავს. ორემ დაცვას გვთავაზობთ როგორც SPF 30, ისე SPF 50. მაგრამ ისეთ რა, თუ სადმე მთაში ისვენებთ, ან თუნდაც ზღვის სანაპიროზე ხართ, სადაც როგორც უკვე გითხარით, ეს მზის სხივების ამრეკლავი ზედაპირები კიდევ უფრო ართულებენ ამ მდგომარეობას, ამ შემთხვევაში ნამდვილად გირჩევთ SPF 50-ის და შეიძლება ვთქვათ უფრო მაღალი დამცავის გამოყენებასაც. 100%-იანი დაცვა არ არსებობს, როდესაც წარწერებს ხედავთ SPF 100, SPF 110 და პლუსი და ასე და ასე შემდეგ. ნუ ეს ბევრად უფრო მარკეტინგის ამბავია, ვიდრე რეალობა. რაში შეიძლება მოგცეს ასეთმა პროდუქტებმა უპირატესობა? აქედან გამომდინარე, რომ ზარმაცები ვართ და საკმარისი რაოდენობის SPF-ს არასდროს არ ვისმებთ ხოლმე. გულისხმობ, თუნდაც ერთ წასმაზე, არასდროს არავინ არ ვისმებთ ხოლმე ერთ წასმაზე 1 გრამ პროდუქტს. უბრალოდ ძალიან ბევრია. კი ბატონო, თმის ხაზიდან დაწებული, დეკოლტეთი დამთავრებული, ეს 1 გრამი ეხება სახეს, ყელს, დეკორტეს, კისერს, მაინც გვიჭირს ამდენი რაოდენობის პროდუქტის ერთხელ სახეზე წასმა. ასეთ შემთხვევაში შეიძლება ეს მაღალი ციფრები დაგვეხმაროს იმაში, რომ თუ ნაკლები რაოდენობის პროდუქტს ვისმევთ ერთხელ წასმაზე, მაინც კარგი დაცვა შემოგვთავაზოს. ანუ როდესაც საკმარისი რაოდენობის SPF-ი არ გვისვია, რაღაც ადგილებს ვტოვებთ, არათანაბრად ვინაწილებთ პროდუქტს, ან მაგალითად SPF-ები ტონით, დღის დამცავები SPF-ით, რომელსაც ყურზე სახის დამატენილებას არავინ არ ვისმევთ, ხა გულწრფელად ვთქვათ, ხო? არც კისერზე. მაგრამ თუ ეს SPF შეიცავს და როგორც მზისგან დამცავს, ისე ვიყენებთ და შემდეგ სანაპიროზე გავდივართ, აქ უკვე ძალიან მნიშვნელოვანია როგორ ვინაწილებთ სახეზე პროდუქტს, იმიტომ რომ როდესაც ასე არათანაბრად ვისმევთ SPF 50-ს, რეალურად ჩამოვდივართ SPF 30-ზე ან 35-ზე. მნიშვნელოვანი დეტალი არის ის, რომ მხოლოდ კრემების იმედზე ნუ იქნებით. კიდევ ბევრი სხვა საშუალება არსებობს, როგორ შეიძლება დავიცვათ განსაკუთრებით სახის კანი მზის პირდაპირის სხივებისგან. არ დაგავიწყდეთ სათვალის გამოყენება. აქ არც იყიდება, მე მგონი ყველაზე იაფიანი მზისგან დამცავსაც კი აწერია UV დაცვა. ანუ ირეკლავს UV-ის სხივებს, რაც ბალის გარშემო კანისთვის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ არ დაგავიწყდეთ როგორ მატერიას ატარებთ, რადგან თუ იოლად ცხელდება თქვენი სათვალე, ცხელი ადგილები შემდეგ სახის კანს ეხება, ამანაც შეიძლება იოლად სახის დამწრობა გამოიწვიოს. დამწრობაში გულისხმობ იმას, რომ კანი წითლდება და ეს სიწითლეები იცით, რომ პირველი ნაბიჯია ვაქებისკენ. აი, ჩემს მას უყიდა სხვათა შორის სათვალე, რომელიც ხისგან იყო დამზადებული, ანუ ეს მატერია იყო ხის. ამ სიცხესთან დაკავშირებით ძალიან კარგი იდეაა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ატაროთ ქუდი, კეპი, დიდი შლაპები. არ არის ნეტა მოდაში ეს დიდი შლაპები, ჩვენ შემოვიტანოთ მოდაში, რა უჭირს, ატაროთ ესეთი დიდი შლაპები, რომელიც დეკოლტეს და ყელს და სახეს მთლიანად დაიფარავს. ფათაშორ შეიძლება შეიძინოთ ტანსაცმელი UV დაცვით. აი, ევროპაში მაგალითად ასეთი კანონი არსებობს, რომ როდესაც UV დაცვით ტანსაცმელს ეხება საქმე, მინიმუმ მზისგან დამცავ ფაქტორ 40 უნდა თავაზობდეს, მინიმუმ, რომ უფლება ქონდეს კომპანიებს დააწეროს შეფუთვაზე, რომ ეს აისურიან კეპიან ქუდი არ აქვს მნიშვნელობა, არის SPF დაცვით, ანუ მინიმუმ 40. ფათაშორის Amazon-ზეც იპოვით სხვადასხვა პროდუქტებს UV დაცვით. ირბადის, აქაც ჩავაგდებ აუცილებლად, რომელსაც თან UV დაცვაცა. ზოგადად მაინც ისედაც ყველა პირბადებს ვატარებთ. მაგალითად, თეთრ მაისურს ავტომატურად აქვს მზისგან დამცავი ფაქტორი 10. თავისთავად ფერიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მზის სხივებს ირეკლავს. იგი მე კვირის უკან ვუყურე CDF-ზე, გერმანული ცენტრალური ტელევიზია, სადაც ყოველთვის ძალიან ძალიან საინტერესო დოკუმენტური ფილმები გადის ხოლმე
და ერთ-ერთ დოკუმენტურ ფილმში ახსენეს, რომ ახლა მიმდინარეობს კლინიკური მკვლევები, რომელიც მალე დამთავრდებოდა. შეიძლება მე იმ დროს ვიყურე დოკუმენტურ ფილმს, რომ უკვე დამთავრებულიც იყოს. აბების შესახებ, რომლებიც ესპრესს შეიცავენ, თუ დამტკიცდა ამ აბების ეფექტურობა და სხვადასხვა ჯანდაცვის ორგანიზაციებმა ნება დართეს, რომ ბაზარზე გაიტანონ ეს აბები. ამ აბების მიღების შედეგად ჩვენი კანი ავტომატურად გამოიმუშავებს SPF 15. რა მაგარი და რა საინტერესო თემაა და ეს მხოლოდ დასაწყისია, ანუ ხა SPF 15 რაღაც განსაკუთრებული არა, მაგრამ რომ იცი რომ შენს კანს ეს SPF 15 უკვე ავტომატურად აქვს, რა მაგარი შეგრძნება. ამისგან დამცავები ზოგადად გერმანიაში ძალიან მნიშვნელოვანი თემა, თავიდან რომ ჩამოვედი აქ და SPF 50-ზე ნაკლებს არავინ არ ატარებდა და ერთი მზე გამოანათებდა და გადაისმევდნენ ხოლმე სახეზე და სხელზე. ვაიმე, რა შეჭერს ამ ხალხს? ახლა კი ხვდები რაც შეჭერთ. ჩემს ბავშვობაში სულ ასე იყო, გადია გომზეს დაენახე. სხვათა შორის გერმანიაში კიბოთ დაავადებებს შორის კანის კიბო არის ყველაზე გავრცელებული. ზოგადად ის თემა, სადაც უნდა გავფრთხილდეთ, ეს მხოლოდ ესთეტიკას არ ეხება, ჯანმრთელობისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ ნამდვილად მგონია, რომ საუკეთესო, რაც შეიძლება თქვენი შვილებისთვის გააკეთოთ, არის აიძულოთ SPF-ის გამოყენება. 10-20 წლის შემდეგ მადლობას გადაგიწევთ. გასხობა ქიმიურ და მინერალურ ფილტრებს შორის ამ თემაზე უკვე ვისაუბრე. თუ გამოგრჩათ ეს ვიდეო, აუცილებლად დაგილინკავთ ვიდეოს აღწერაში. დღეს რაზეც მინდა გესაუბროთ, ესაა Broad Spectrum, ანუ სრული დაცვა, როგორც UVB, ისე UVA 1 და 2 სხივებისგან. ანუ ეს 1 და 2 არის სხივების სიგრძე. და Broad Spectrum არის ის პროდუქტები, რომელიც აი ამ სამივეს მოიცავს, ასე ვთქვათ, და ამ სამივე სხივებისგან დაცვას გვთავაზობს. ანუ ხშირად შეიძლება უბრალოდ SPF-ი ან UV-ე წეროს შეფუთვას, მაგრამ ეს იმას არ გულისხმობდეს, რომ ამ სრულ დაცვას გვთავაზობს პროდუქტი. თუმცა არ არის აუცილებელი მაინდამაინც შეფუთვაზე ამ Broad Spectrum-ის ძიება დაიწყოთ, იმიტომ რომ შეიძლება სრულ დაცვას გვთავაზობდეს პროდუქტი, მაგრამ ეს მაინდამაინც Broad Spectrum-ი არ ეწეროს. სხვათაშორის უფრო ხშირად ამერიკულ ბრენდებს და იქ წარმოებულ პროდუქტებს აწერია ხოლმე, ეს Broad Spectrum-ი ამაგალითად ევროპულ ბრენდებს საკმაოდ იშვიათად. როდესაც მინერალურ ფილტრებს ეხება საქმე, მაგალითად უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც პროდუქტი მხოლოდ ტიტანიუმ დიოქსიდს შეიცავს, ეს სამწუხაროდ Broad Spectrum-ს არ გვთავაზობს. მეორე მინერალური ფილტრი თუთია. მარტოც მხოლოდ თუთიით რომ იყოს მზისგან დამცავი დამზადებული, მაინც გვთავაზობს სრულ დაცვას. არი ფიქრობთ, რომ ქიმიური ფილტრები საკმარის დაცვას არ გვთავაზობენ? პირიქით, საკმაოდ ბევრი ახალი, კარგი, ესე ვთქვათ, ახალი თაობის ქიმიური ფილტრები არსებობს, რომლებიც ძალიან კარგები არიან და ასევე Broad Spectrum-საც გვთავაზობენ. აი მაგალითად ტიტანიუმი არის მინერალური და არ გვთავაზობს Broad Spectrum-ს. აკეთებენ ხოლმე შერეულ ვარიანტებს მზისგან დამცავების, სადაც მაგალითად ტიტანიუმ დიოქსიდს იღებენ და რამოდენიმე Broad Spectrum-ის ქიმიურ ფილტრებს და საერთო ჯამში ქმნიან ძალიან კარგ შერეულ მზისგან დამცავს, რომელიც სრულ დაცვას გვთავაზობს. ფიქრობ, რომ ავებენზონიდან გამომდინარე არის ხოლმე განსაკუთრებით ქიმიურ ფილტრებზე ეს ცუდი წარმოდგენა. ესა ერთადერთი მსოფლიოს მასშტაბით აღიარებული ქიმიური ფილტრი. მაგალითად, ეს ახალი თაობის ძალიან კარგი ქიმიური ფილტრები, რომლებიც ევროპაში დაშვებული და ხელმისაწვდომია, არაა დაშვებული ამერიკაში. ანუ FDI-ს მიერ დამტკიცებული არაა. ისინი იყენებენ მხოლოდ ავებენზონს, ამიტომ უნდა ვთქვათ, რომ ევროპაში ბევრად უფრო უკეთესი ქიმიური ფილტრები გვაქვს ვიდრე ამერიკაში. ავობენზონი და ოქტოკრილენი, ეს ორი ფილტრია, რომელიც ხშირად, ყოველთვის არა და რა თქმა უნდა არა ყველასთან, ნაუწრის შეგრძნებას იწვევს ხოლმე თვალებში. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ძალიან ბევრი მწერდა სხვადასხვა ვიდეოების კომენტარებში, რომ თვალი მეწვის, რისი ბრალი შეიძლება იყოს. ზოგი ქიმიური ფილტრი, არფიუმი არის ყველაზე ხშირად რაც იწვევს ასეთ რაღაცას, ნუ ძლიერი ალკოჰოლი შეიძლება, თუ ძალიან მშრალი და მგრძნობია თვები გაქვს, ნუ ამ შემთხვევაში შეიძლება ძლიერი ალკოჰოლი იწოდეს. შემდეგ აქ მოდის ისეთი თემა, როგორიც არის ტექსტურა, როგორი თქვიფება სახეზე, როგორ ჯდება, რამდენად თეთრ ყვალს ტოვებს. ეს კიდე ყველასთვის ინდივიდუალურია, კანის ტონიდან, ფერიდან გამომდინარე, ყველასთვის სხვადასხვანაირად ჯდება სახეზე, ესა თუ ის მზისგან დამცავი. ამიტომ ძალიან რთულია ვიღაცა ზუსტად სტად ურჩიო, რომ აი ეს არის იდეალური მზისგან დამცავი, რასაც აუცილებლად უნდა მიაქციოთ ყურადღება, მინიმუმ SPF 30 და Broad Spectrum. ვფიქრობ, რომ ეს ორი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, როდესაც მზისგან დამცავის შერჩევას ხდება. დღეისთვის ეს იყო. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით და გნახავთ ჩემ შემდეგ ვიდეოში.
Ciao!